მოქალაქეების არქიტექტურულ კომპლექსში საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისა და ნატო საერთაშორისო სამშვიდობო მისიებში მონაწილე ჯარისკაცების რესოციალიზაციის პროგრამის მეორე ეტაპი სრულდება. ისინი ბრიტანულ არქეოლოგიურ სამეცნიერო ექსპედიციაში მონაწილეობენ ფსიქოემოციური და სოციალური რეაბილიტაციის მიზნით და ჩართულები არიან როგორც საველე, ისე ლაბორატორიულ სამუშაოებში. ზოგადად ის, რასაც სახელმწიფო მათ მიმართ აკეთებს, არის ძალიან მცირე და საჭიროა მეტი თანადგომა საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობისა და საერთაშორისო სამშვიდობო მისიებში მონაწილე ჯარისკაცების რესოციალიზაციისათვის. გიორგი ცხვიტავას და გიორგი იყვაძის რეპორტაჟი ნორქალაქევიდან. ეს ნაქალაქარი გალავნებს შიგნით, მარტო მხოლოდ გალავნებს შიგნით, დაახლოებით 18 ჰექტარ ტერიტორიას მოიცავს. 6 ეკლესია, 2 აბანო, მათ შორის გარნიზონისათვის განკუთვნილი აბანო. სადაც ამწუთას მევდგევარ, ეს ეგრეთ წოდებული ყაზარმებია, პალატები, სადაც ჯარისკაცები იყვნენ დაბინავებულები. ყველაზე სუსტი ადგილი, როგორც გითხარით, აღმოსავლეთის მხარე, ერთ-ერთი საისტორიო წყაროს მიხედვით 3200 ბიზანტიელი ჯარისკაცი დგას აქ. და იცავს ამ ქალაქს და ძირითადი მტერი ამ შემთხვევაში არის სასანიდური ირანი, რომელიც ცდილობს, რომ თავისი, ასე ვთქვათ, გავლენა მოახდინოს და გაავრცელოს დასავლეთ საქართველოზე. ნოქალაქევი ძველი წელთაღრიცხვით მე-6-მე-4 საუკუნეებში რეგიონში მოწინავე სამხედრო პოლიტიკური ცენტრი. ქალაქი, რომელიც დაახლოებით 18 ჰექტარზე იყო გადაჭიმული. სამი მხრიდან მდინარე ტეხურით შემოსაზღვრული და ძლიერი საფორტიფიკაციო ნაგებობების წყალობით პრაქტიკულად აუღებელი იყო. ყველაზე სუსტი წერტილი აღმოსავლეთის მხარე იყო, სადაც სამი ერთმანეთის პარალელური გალავანი იყო აშენებული და მესამე გალავანის ჭიშკარი დანარჩენი ორის პერპენდიკულარულად ჰქონდათ ჩაყენებული. გვიანანტიკური ხანის რომაელი ავტორის, არქიტექტორის ვიტრუვიუსის ნაშრომებში ჩვენ ვნახეთ ეს რას ნიშნავდა. კონკრეტულად ნიშნავდა იმას, რომ ისეთი სიგანის გალავნის ჭიშკარის შენგრევა შეუძლებელი იყო კედლის გაყოლებით სანგრევ მანქანის, ასე ვთქვათ, მოძრაობა, თუმცა ორივე მხრიდან, ერთ შემთხვევაში ეგრეთ წოდებული ცაციები და მეორე შემთხვევაში ჩვეულებრივ მარჯვენა ხელით მატარებელი ძალა არ, ასე ვთქვათ, გადაადგილებდა. ეფთრუზე გვაქვს ძალიან საინტერესო ნაგებობა ელინისტური ხანის, ძველი წელთაღრიცხვის მე-3-მე-4 საუკუნეების, ეს სწორედ ის პერიოდია, როდესაც ქართლის მეფე ფარნავაზი და ეგრისის ერისთავი ქუჯი, რომელმაც დააარსა ეს ქალაქი, ერთმანეთთან სამოკავშირეო ხელშეკრულებას დებენ. შესაბამისად ძალიან საინტერესოა ჩვენი ქვეყნის ისტორიისთვის ამ პერიოდის არქიტექტურის შესწავლა. უძველეს ნაქალაქარს ეცნობიან ჯარისკაცებიც, რომლებიც არქეოლოგებს გათხრებსა და აღმოჩენილი ნივთების გაწმენდაში ეხმარებიან. გოგა ლაზარია სენაკის მეორე ბრიგადაში მსახურობს. 10 წლის წინ 8 აგვისტოს ის რუსული თვითფრინავის მიერ დაბომბვის შედეგად მძიმედ დაიჭრა. ჩვენ ქართულ სტუდენტებთან ერთად, ქართულ არქეოლოგებთან ერთად მიმდინარეობს არქეოლოგიური გათხრები და შეძლებს დაგვარა ჩვენც ვიღებთ მონაწილეობა, რაც შეგვიძლია. გათხრებია, გასუფთავება და რეცხვა, ხმარები და ჩვენთვისაც სასიამოვნო რაღაცაა რა. კიდევ ერთი ჯარისკაცი, რომელიც ამჟამად ნოქალაქებში მუშაობს, ლევან საღირაშვილია. ლევანი 10 წელია მსახურობს. 2008 წელს ის სოფელ ავნევში დაბომბვისას დაიჭრა. ისტორია აქედან იწერება, ამ არქეოლოგიურ გათხრებიდან, ნივთებიდან და პროფესიონალები არიან, ექსპერტები, მცოდნეები, რომლებიც ადგენენ რამდენი საუკუნის წინ იყო. აქ ძირითადად რაც ნივთები პოეთ რა, ძირითადად არის დათარიღებული მე-4-5 საუკუნეში. და ზოგიერთი არის მე-6 საუკუნეშიც არის. მე უბრალოდ ნივთების მოპოვებაში ვეხმარებ. შესაბამისი კულტურული ფენები გამოვლინდა, ძალიან ინტენსიური ფენებია არქეოლოგიური თვალსაზრისით, არქეოლოგიური მასალაა ძალიან დიდი რაოდენობით, როგორც ადგილობრივი, ისე იმპორტული, რაც მიუთითებს, რომ ნოქალაქები უკვე იმ პერიოდში ჩართული იყო საერთაშორისო სავაჭრო ურთიერთობებში. ანალოგიური პროგრამა ნოქალაქების არქიტექტურულ კომპლექსზე გასულ წელსაც განხორციელდა.
სადაც ქართულ ჯარისკაცებთან ერთად ვინჩესტერის უნივერსიტეტის არქეოლოგიის პროგრამაზე მოსწავლე სამი ბრიტანელი ვეტერანი ჯარისკაცით მონაწილეობდა. საბრძოლო მოქმედებებისას მიღებული ფიზიკური და ფსიქოლოგიური ტრავმების შესამსუბუქებლად ნოქალაქევის ქართულ-ბრიტანულ არქეოლოგიურ ექსპედიციაში ისინი ვიცე-პოლკოვნიკ და არქეოლოგ ჯაილს ვუდჰაუზისა და არქეოლოგიის დოქტორის პოლ ევერილის ორგანიზებით მოხდნენ, რომლებიც თავის მხრივ ნოქალაქევის ექსპედიციის ხელმძღვანელებიც არიან. 2011 წელს იყო იდეა, რომ ვეტერანები ჩაგვერთოს საველე სამუშაოებში. სხვათა შორის ძალიან წარმატებული პროექტი გამოვიდა. ბევრი ვეტერანი შემოგვიერთდა. ერთად მუშაობდნენ პროფესიონალ არქეოლოგებთან ერთად. და ამ გამოცდილების საფუძველზე ვიფიქრეთ გაგვეზიარებინა ეს წამოწყება ქართველი კოლეგებისთვისაც. საბოლოო ჯამში ქართველი და ბრიტანელი გმირების ერთობლივი საველე სამუშაოები იყო შესანიშნავი. ქართველი სამხედრო პირების რესოციალიზაციის პროგრამა კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოსა და საქართველოს თავდაცვის სამინისტროს შორის თანამშრომლობის მემორანდუმის საფუძველზე ხორციელდება. ამ პროცესს გამოეხმაურა პოლონეთი და პოლონეთ მომავალი წლიდან იგეგმება ინგლისელ ჯარისკაცებთან ერთად, ქართველებთან ერთად პოლონელი ნატოს ეგიდით მონაწილე ადამიანების ჩართვა. ასე რომ ფიქრობ, რომ კულტურული მემკვიდრეობა არის რესოციალიზაციის მთავარი, ესე ვთქვათ, ღერძი. მასში ჩართული ჯარისკაცები, რომლებსაც საკმაოდ სერიოზული პრობლემები ჰქონდა ჯანმრთელობის, გარკვეულწილად შემსუბუქებას მისცემს, როგორც ჯანმრთელობის, ასევე ფსიქოლოგიური თუ სხვა პრობლემების მოგვარებაში. ნატოს საერთაშორისო სამშვიდობო მისიებში მონაწილე ქართველი სამხედრო პირების რესოციალიზაციის პროგრამა უახლოეს დღეებში ხვამლის მთის არქეოლოგიური ექსპედიციის ფარგლებშიც აიღებს სტარტს. სამეცნიერო კვლევით პროცესში აგვისტოს თვიდან 7 ქართველი ვეტერანი 20 დღის განმავლობაში ჩაერთვება.